აქ ეხლა ჰოსტელია. არის ვინმე შიგნით, შემიძლია შევიდე ნახო? სულ გასეიცები აქ სულ ჰოსტელები არის. De ხალონაზე აი არ შედიქ. ძალიან პო? უნდა შევიდე ნახო. ცხოვრობენ. მე არ დავიბადე. მაშინ ჰოსტელი არ იყო. ასეთი არ იყო. ეს ეს პატიერი სულ დანგრეულია. ელი გაუღე კარები ცოტა ხანი. არა გაუღე, სტუმრები არიან ჩამოსული, თვითონ ცხოვრობს აქა და დასაფარი. ერთი წუთით გააღეთ, არა ჩვენ არაფერს ცუდად გაგიკეთებთ თქვენ. მე აქ გავიზარდე და მინდა ჩემ შვილებს ვაჩვენო. თავისი არ არის ქალბატონო. რომ მეშანე, მაგრამ ჩემთვის ყველაფერი ერთია, მინდა ბავშვებმა ნახო. არა ვერ იცნობ შიგნით პასუხი. ვეღარ ვიცი. სად უნდათ შესულა? ჰოსტელში? აქ დაბადებულა ეს ქალბატონი და აა და არ ვიცი. არის თუ არა. ნახვა უნდა დაგავ. რა ამ სახლის ხო და არ ვიცი პატრონი აქ არის თუ არა. თუ დაკეტილია მე როგორ შეგიყვანთ? ქან ჰა აბაიჩელანო აბა იომელო აბა ნახე თუ გია. ქან ქულანო იოცი ქან ჰაიუმიტრახცე მახომახელო იალანო გაბლოკება ინე ქანზე აიახა შელანო ქან את מזהה את המבנה? לא. כאילו? לא, בכלל לא. אז אולי זה לא המבנה. כאן היו כל חדר היה גרה משפחה. אז אולי זה לא ეხლა ერთს ეკუთვნის ეს მთელი სართული. არა, ყველა ოთახში სხვადასხვა ოჯახში ცხოვრობდა ერთი, ოთხი, ხუთი სული. კი. და ჩვენ აქ ვცხოვრობდით და მე და ბავშვებმა რო ნახო. ო აბა არავინ არ არის. ეხლა სასტუმრო გააკეთა იმ ქალმა. კაცისა არის ეს. ა? კაცისა არის, მხატვრისა. მხატვარი კაცი ცხოვრობს? არ ცხოვრობს, გაქირავებულია ეს. არ ვიცი არაფერი. მადლობა ძალიან. და როდის არის ხოლმე? არასოდეს არ არის ახლა? ნუ სხვა არის, ვისაც აქ იქან აი ამ ატებ შელანო ჯე. არის შონა ია შელანო. ია მატებ შელანო. כן? כן. מה? וזה היה כאן, כאן היינו מתרחצים. מה הייתם מתרחצים? לא, כן, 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 בבוקר כשהייתי הולכת לבית ספר, הייתי באה לשטוף פנים, ידיים, הכל. וכאן היה שירותים. ממש פה היה ברז כן, באותה וכאן נקודה? היה שירותים, כן. כולם, זה של כולם, לא רק שלנו. אפשר להיכנס לבית שלך? לא, היא אומרת שכאן גר עכשיו איזה צייר, ולא נותן להיכנס. რამდენი ხანი ცხოვრობს? მანამ წავედი. დედაშემს ეს ბინა ახსოვს, რომ მოდიოდა ხოლმე ჩემთან. აი წაიმათ დაურეკო მომენტ. אז מה, זה הבית? לא, זה למעלה אחר, הנה, כאן זה חלונות שלנו, והקטע הזה. תגידי, השם של הרחוב אותו רחוב? כן, אבל הוא אמר שהשתנה קצת. עד פה היה זה שלנו, עד פה. כאן היו דברים אחרים. עד פה. עד פה. את מזהה את האזור? זה נראה ככה? לא, אני לא זוכרת, אבל כנראה שכן, לא יודעת. თქვენ რომელ სართულზე ცხოვრობთ, ქალბატონო? აქ ამ სართულზე. აა, აქ აა? მან გურამი აქ დავითარ გურამი, ჟუჟუნა. ჟუჟუნა. ჟუჟუნა და გურამი, ჩემი და არის. איך הוא יודע? თქვენი და არის? הנה, הוא מכיר. მაგას შიგნითაც ქონდა. აქ აი, აქ ეხლაც აქ. ჩემ სწავლობდა გურამი. აა. მე პირველ ნომერში ეხლა მე შეიძლება გახსოვთ ბავშვი ვიყავ ხო? ხო, მე მახსოვს აქ სომხების ოჯახი იყო. აქ შეგ რუსები ცხოვრობდნენ. ხო, რუსები და გურამის მამა მაშინ მუშაობდა. თვითონ ხო სამხედროშიდაც იყო გურამი. ლოჩიკი იყო, ლოჩიკი. ლოჩიკი არ იყო, ყარაული იყო. არა, ავიაცია ფორმით დადიოდა. კი, ძალიან უაღრესად. გურამი ძალიან კაი კაცია, ჩემი და ჩვენ ებრაელები. დათო არ ერქვა თქვენ? ხო, დათო, ხო, ბავშვობაში დათო. და დაცაყავდა მაგას. და ხო. აქ გააკეთეს. ეს აქ შესასვლელი იყო. და ბატონო, დიდი მადლობა. ძალიან დიდი ეს ხო ბოდიში. პადიეზივით იყო. იქ სამი საფეხური არ იყო, სულ იქ ვიჯექით. ხო, ჩემთვის ისინი რა. ვაიმე სულ მაგაზე გვეჭკუებოდა. კოტე მქვია, კოტე. არა, ამომგდები ვიყავი ამ ქუჩაზე. მაიმუნობდი. გეწოდებოდა და ხო, ხო, მე მაგ თამაშობდი. ხო. ჯურჯურა მახსოვს. აქ კოლია ცხოვრობდა, ხო გახსოვს? კოლია, ხო, სომეხი. ხო. და ემა. ემა გარდაიცვალა, კოლია ცოცხალია. როზა ცხოვრობდა. ცოცხალია კიდე სად ცხოვრობს ახლა? მარკეტინგში. ერთი შვილი ყავდა მარინა. მარინა და ბიჭი. ა ბიჭი ყურუ, ყრუ, ხო. ნატო და მარინა ხო გახსოვს ასაფრიანები რო იყვნენ. ისინი ისე დავითაშვილზე გადავიდნენ, იქ აიშენეს ბინა. სოლაკში. აქ ვინ ცხოვრობდა არ იცი ის? ის როზაც ხო გეცოდინებოდ როზა. ხო არა, ცოცხალია ისე.